მოგესალმებით ფსიქოლოგია ტაროს არხზე. დღეს გვექნება გაშლა თუ ზუსტად რა სიურპრიზს გიმზადებს სამყარო და ვეცდებით რომ მოვიზიდოთ ეს სასიხარულო სიურპრიზი, რომელიც სავარაუდოდ დიდი ალბათობით ზუსტად მოხდება ამ მომდევნო 10 დღის განმავლობაში ჩვენს ცხოვრებაში, ხო? რა თქმა უნდა, მეგობრებო, არ დაგვასწროს, რომ ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა, ხო? უფრო მეტად რომ ზუსტად და რაღაც ინდივიდუალურად განვიხილოთ სხვადასხვა საკითხები, ამისთვის უკვე საჭიროა ინდივიდუალური ტაროს გაშლის ნახვა და ვისაც სურვილი გაქვთ, გელოდებით ინდივიდუალურ ტაროს სესიებზე. ჩაწერა ხდება წინასწარ, რადგანაც ბევრი მსურველია და საკმაოდ ბევრი კლიენტებიც არიან. ხო, გვექნება სამი პოზიცია, ვინც არ იცის და პირველად უყურებს და მისმენს. პირველი პოზიცია, მეორე პოზიცია და მესამე პოზიცია. ვისაც უფრო მეტი დრო სჭირდება, ხო? ასარჩევად შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ და შემდეგ შემოგვერთდეთ. მე კი დავიწყებ პირველი პოზიციით. ისინი ასე დავდოთ, რომ არ შეგვეშალოს ხელი. არა, აქაც გვეშლება, აქ იყოს. საერთოდ. კარგი, პირველი პოზიცია. ესე იგი დღეს ორ დასტას გამოვიყენებ. დანარჩენი უკვე ორაკული იქნება. ოკეი, ვნახოთ რომელი დასტა იქნება აქ. წამყვანი პირველ პოზიციასთან აბა თქვენ თუ თქვენ. ოკეი, ეს იქნება წამყვანი. მშვენიალური. დავიწყოთ მაშინ ჩვენ პირველ პოზიციის გაშლა. ესე იგი, რა სასიხარულო სიურპრიზი ზუსტად მოხდება შენ ცხოვრებაში ამ 10 დღის განმავლობაში. ხო, კიდევ ერთხელ გაშლა აქტუალურია იმ დროდან და დღიდან, როდესაც ჩართავთ და მოისმენთ. დავიწყოთ. დღეს ესე სპონტანურად არ შემიდგენია გაშლა, უბრალოდ ახლა ლაივ რეჟიმში ვადგენ ამ გაშლას. სულ მე თვითონ ვարգენ გაშლებს და უკვე მზად ვაკეთებ თქვენთვის, როდესაც ვიწერ ვიდეოს, მაგრამ ახლა არ ჩამიწერია არანაირი გაშლა, არ დამიწერია და უბრალოდ პროცესში რა შეკითხვებიც მომივა, ისინი მომივა. ოკეი, რა სასიხარულო სიურპრიზ, რომელიც ზუსტად ამ 10 დღის განმავლობაში მოხდება პირველ პოზიციის ცხოვრებაში, მომზადებს მას სამყარო. რა სასიხარულო სიურპრიზი, ხო? თვითონ სიურპრიზი, რას ეს ეხება ეს სიურპრიზი? რას ეხება ეს სიურპრიზი? როგორ შეუძლია ეს სიურპრიზი მოიზიდოს პირველ პოზიციას? აქ, ხო, არ ჩანს და იყოს ასე. კარგი, დავიწყოთ. რა სიურპრიზია ეს? რა სიურპრიზია? ხმლების რაინდი ვინმე თუ რაღაც. ვინმე, აქ შეიძლება იყოს ვინმე, ვისაც პირველი პოზიცია, აქ ან რაღაც ებრანჭება, ან ეს ვიღაცა რაღაცნაირად პირველ პოზიციისთვის მნიშვნელოვანია. ხმლების რაინდის, კიდევ ვინმე, პიროვნება თუ თვითონ პირველ პოზიციას დავაზუსტოთ. ორი, არა, აქ ვიღაცა აშკარად, ვიღაცასთან თქვენ რაღაც სახის კომუნიკაცია გაქვთ, ხო? აქ არის ვიღაცა, ვისთანაც გაქვთ რაღაც სახის კომუნიკაცია. და ეს ვიღაცა არის მაგიშენის პოზიციაში, თუ ეს ვიღაცას თავაზობს მაგიშენის პოზიციას. თუ ეს სიტუაცია ეს ვიღაცა არის, თავაზობს. არა, თავაზობთ. ესე იგი, აქ არის ვიღაცა, ვინც რაღაცნაირად თავაზობს პირველ პოზიციას ყველაფერს, ხო? ჯადოქარს ყველაფერი აქვს თვალწინ, ან აქვს ისეთი შესაძლებლობები, რომ არაფრიდან რაღაც დაატრიალოს, ხო? ან რაღაციდან რაღაც დაატრიალოს, ნებისმიერ შემთხვევაში რაღაც შესაძლებლობები. ესე იგი, აქ არის ის სიურპრიზი, რომ ვიღაც აქ თავაზობს რაღაცას პირველ პოზიციას. კი, აქ შეიძლება იყოს ახალი შესაძლებლობები, ან რაღაც პრობლემების მოგვარება გადაჭრა, ხო? ერთი სიტყვით ისეთი რაღაცაა ეს, რაც პირველ პოზიციას ეხმარება აუცილებლად. ოცნებობთ კიდეც ამაზე, ან ოცნებობთ, ან ეს თქვენ მიზანს წარმოადგენს, ან დიდი ხანია ამაზე ოცნებობთ, ხო? აქ რაღაცა ისეთ რაღაცაში გეხმარებათ ეს ადამიანი, რაც წარმოადგენს თქვენთვის,
თქვენ გსურთ ეს, ან გინდათ ეს, ხო, რაღაცა ასეთი სიურპრიზი არის აქ ეს. ესე იგი, აქ სიურპრიზი არის, რომ ვიღაცა ეხმარება პირველ პოზიციას. აუცილებლად, აქ შეიძლება დაგეხმაროთ რაღაც ახალ ლეველზე გადასვლით, გეხმარებათ ეს პიროვნება, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალ საფეხურზე გადახვიდეთ, ან ბუკვალურად პირდაპირ გადახვიდეთ სხვაგან, სხვა ქვეყანაში მოეწყოთ მაგალითად, ან სხვა სფეროში რეალიზდეთ, სხვა პროფესიაში, ხო, ან დაწინაურდეთ, რაღაც ასეთები არის, აქ რაღაც ასეთი ისტორიებია, მაგრამ თავარი რაც აქ არის, რა სიურპრიზიც არის, ხო? აი ეს ადამიანი გეხმარებათ, რომ ყველაფერი რაღაც დაალაგოთ. ხო, ეს ადამიანი გეხმარებათ, რომ მეტად დააბალანსოთ თქვენი ცხოვრება, ან კონკრეტულად ეს საკითხი დააბალანსოთ, ხო? გნებავთ უწოდეთ, რომ თვითონ სამყარო გიგზავნით ამ ადამიანს, ან გნებავთ ის, რომ თქვენ დაიმსახურეთ ეს და ამიტომ იზიდავთ ამ ადამიანს, ვინც დაგეხმარებათ რაღაც ისეთ არასტაბილურ საკითხების მოგვარებაში, ან ისეთ საკითხის მოგვარებაში, რაშიც ახლა გაქვთ რაღაც აჯაბსანდალი გაურკვევლობა და თქვენ ხელფეხი შეკრული გაქვთ. ხო, ხელები და არ იცით ხელფეხშეკრული ხართ და არ იცით როგორ გავუმკლავდეთ ამას. აი ასეთი რაღაც ასეთი სიურპრიზი არის აქ თვითონ სიურპრიზი, ხო? რას ეხება ეს სიურპრიზი? ეს სიურპრიზი ეხება ისეთ სიტუაციას, სადაც აი რაღაც სიმძიმეა, ვერ არის ვითარება, ძალიან განიცდით და თითქოს გამოსავალი არ არის. და ეს ისეთ სიტუაცია, რაც ძალიან გაღელვოთ. თქვენს რაღაც ემოციურად ეს სიტუაცია გფიტავთ, გძლით და არ გაქვთ იმის мотиваციაც, ხო, რაღაც ენერგია, რომ წინ წახვიდეთ, გააგრძელოთ გზა, ან იმედით შეიძლება აღარ იყოს აქ პირველ პოზიციას არ გაჩნდეს რაღაც იმედი, ან ხელჩაქნეული იყოს უკვე, ხო, რომ მაინც არ გამოვა, თუ ეს ეხება რამე კონკრეტულ სიტუაციას, თუ არა, ზოგადად შეიძლება ახლა იყოს ისეთი ენერგიები თქვენ ცხოვრებაში, რაც გაბუქსავებთ ერთ ადგილას, გიჭირთ წინ წასვლა, ხო, რაღაც იმედს, პოზიტივს ვერ უყურებთ, ხო? კარგი, მაინც უფრო რომელ სფეროს შეეხება ეს სიურპრიზი, რომელ სფეროს მოიცავს, ხო? მაღალი არკანით ვნახოთ, რომელი სფეროა ეს. პირადი ურთიერთობების სასიყვარულო თემატიკა, კონკრეტულად ჯანმრთელობა, ფიზიკური, მენტალური, კარიერა, სამსახური, ფინანსები თუ ყველაფერი ერთად. მაღალი არკანით სასიყვარულო არა, ჯანმრთელობა, მენტალური, ფიზიკური ჯანმრთელობა მთვარე, კი. აქ მენტალური, ფიზიკური ჯანმრთელობაში შესაძლოა აქ უფრო მენტალური სიტუაციები მგონია მე, ძილის დარღვევების ფოთვა, დეპრესია, სტრესი, მღელვარება, მადის დაკარგვა, სულ ღელვაში ყოფნა, ძილის დარღვევა, ხო? აი ეს პრობლემები შესაძლოა ყოფილიყოს ამ სიტუაციის გამო პირველ პოზიციის ცხოვრებაში. ან მაგალითად ღამით გადაჭარბებული კვება, ხო, ან უძილობა. ამას ეხება, ამას მოიცავს ეს სიურპრიზი, ანუ აქ ეშველება ამ სფეროს, ასე რომ ვთქვათ, ვისთვისაც ეს აქტუალურია, რა თქმა უნდა. კარიერა, სამსახური, კარიერა, სამსახური, დაკიდებული ადამიანი, ან იყო რაღაც დაკიდებული სიტუაციები, ან იყო გაურკვეველი სიტუაცია თქვენს კარიერაში, ან თქვენ თვითონ რაღაც გინდოდათ რაღაცის წამოწყება, რაღაცის გაგრძელება, მაგრამ იყო გაურკვეველი, ხო? როგორანაირად და აქ რაღაც პასიურობა იყო თქვენს კარიერაში და სამსახურის თემაში. ფინანსების თემა, თუ ყველა ერთად. რა არის, იცით, რაღაც ფინანსების თემაშიც შეეხება, იმიტომ რომ მაინც არკანი არ დაგუჭდა, მაგრამ ხლების დედოფალი დაჭდა, ხო, რაღაცნაირად ფინანსების თემასაც მოაგვარებს. ჯამში აქ რაღაც ჯანმრთელობის და კარიერა სამსახურის თემა, თუ სამი სფეროს თემა. არა, ანუ ორი. ორ სფეროში იქნება აქ ცვლილებები, ორ სფეროში, მაგრამ ისეთ სახის ცვლილებები, რაც ზეგავლენას იქონიებს მთელ თქვენ ცხოვრების სტილზე, ასე რომ ვთქვათ. ხო. მოვიწია და პაუზება. ავიღე ჯამში ეს ზედმეტი კარტები, ესე იგი აქ სიურპრიზად. შემიძლია ასე რომ ვთქვა, რომ სიურპრიზი აქ არის იმაში, რომ რაღაც საკითხების აქ მოგვარება გადაჭრა. აბსოლუტურად. საკითხების გადაჭრა, მოგვარება, ახალი ინიციატივები, ქმედებები, აი პირდაპირ ქმედებები, უკვე რაღაც საკუთარ თქვენს ცხოვრებაში ხდება ისე, რომ აქამდე ან ახლაც კი თუ არის რაღაც ისეთ სიტუაციები, რაც გაფერხებთ, ხელს გიშლით და თქვენ უკვე რაღაც უიმედოდ ხართ და არც კი იცით სად იპოვოთ გამოსავალი და სად ელოდოთ შველას, საიდან ელოდოთ შველას, ან როგორანაირად. აი აქ ზუსტად ეს სიურპრიზია, რომ სამყარო ისე გააკეთებს, რომ შეიძლება, არ არის
აუცილებელი რომ კონკრეტული პირი იყოს, ხო, რადგან ეს საჯარო გაშლა მაინც ვიღაცასთან შესაძლოა ეს გაშლა გათამაშდეს იმ რაკურსით, რომ ვიღაცა არ იყოს, არამედ სიტუაცია შეგექმნათ ისეთი, რაც დაგეხმარებათ, ხო? ვიღაცასთან კონკრეტულად პიროვნებაა, ვინც გეხმარებათ. ამ რაღაც საკითხის აქ განუხტაში, მოჭრაში, გადაგდებაში, ხო, რაც ახლაც რა წარმოადგენს სირთულეს თქვენს ცხოვრებაში და უმეტესობასთან ეს ამოვიდა ჯანმრთელობა, რაც ეხება მენტალურს და ფიზიკურს, მაგრამ მე აქ უფრო მენტალურზე მაქვს აქცენტი და თქვენს კარიერას ამსახურს, ხო? ვიღაცასთან შესაძლოა კიდევ სხვა სფეროც იყოს, ან ყველაფერი ერთად ჯამში, მაგრამ ზოგადად რაც აჩვენეს აქ კარტებმა, მაინც უფრო ეს ორი სფერო იყო აქ. და თავარი შეკითხვა. როგორ მოიზიდოს, ხო? არა, როგორ მოიზიდოს, არა, აქ მაქვს კიდევ ერთი შეკითხვა მე და ამას დავსვამ, ხო? რა უნდა იცოდეს ამ სასიხარულო სურპრიზთან დაკავშირებით პირველ პოზიციად, ხო? აი, მას ვიკითხავ, იმიტომ რომ მინდა ეს ვიკითხო. რა უნდა იცოდეთ? რა უნდა იცოდეთ და ამ სურპრიზს შეხედავთ რაღაც ისე, რომ ეს არ არის ახლა სურპრიზი, ახლა ამას რა იღებს ამ სურპრიზს, აი როგორ იცით რაღაცნაირად გვერდიდან უყურებთ ამ სურპრიზს და გგონიათ, რომ რა ის სურპრიზი ახლა ეს, რა ის შანსია საერთოდ აქ, ხო, აი რაღაცნაირი ასეთი დამოკიდებულებით, იქნებით განწყობილი ზოგადად, რადგანაც აქ იქნება ისეთი შანსის შესაძლებლობა, რაც მოგცემთ დიდ პერსპექტივებს, მოგიტანთ დიდ შესაძლებლობებს, ასე რომ ვთქვათ, ხო? აქ არის შესაძლებლობა და აქ თქვენ უნდა იცოდეთ ის, რომ ეს შანსი არ იყოთ რაღაც ამ ხმლების ენერგიებში, რომ არ რაღაც პესიმისტურ ენერგიებში, პესიმიზმი მოიშოროს. აუცილებლად არანაირი პესიმიზმი, მხოლოდ საკუთარ თავში ძალებში იმედი, პირიქით, ოპტიმისტურად, ლაღად, ენერგიულად, დინამიურად, აქ შესაძლოა ისიც იყოს რეკომენდაცია, რომ იჯდებით სახლში, იჯდებით რაღაცის მოლოდინში, არამედ უბრალოდ რაღაც პატარა მოქმედებით დაიწყეთ, ხო? ისეთი მოქმედება, რაც მაგალითად თქვენ ჯანმრთელობას უკავშირდება, მაგალითად დავიწყო სიარული, სირბილი ყოველ საღამოს, ხო? სიარული ძილის წინ მაგალითად ყო ვიღაცასთან, ასე ვიღაცასთვის ჰაიკინგზე, ლაშქრობაში წასვლა, ვიღაცისთვის ფსიქოლოგიით უფრო მეტად დაინტერესება, ჩაღრმავება, ვიღაცისთვის ეზოთერიკით დაინტერესება, ჩაღრმავება, გაშლების მოსმენა, გაკეთება პიროვნულ ზრდაზე, ხო? ანუ აქ მრავალი ინტერპრეტაცია შემიძლია შემოგთავაზოთ ამისით, მაგრამ თავარი აქ რაზუსტან იცოდეთ ამ სურპრიზთან დაკავშირებით, აქ არის დიდი ალბათობა, რომ თქვენ ეს სურპრიზი გაუფასუროთ, ან ვერ შეხედოთ ამას, ხო? რეალურად ეს იყოს თქვენთვის დახმარება. მაგრამ იმიტომ რომ თქვენ იქნებით რაღაც პესიმისტურად განწყობილები, შეიძლება ვერ შეხედოთ ამ სურპრიზს, ამიტომ რომ იცოდეთ, რომ ეს რეალურად არის შესაძლებლობა, რეალურად არის სურპრიზი და აუცილებლად გქონდეთ ამ სიტუაციის სურპრიზის იმედი, რომ არ გამოტოვოთ და აუცილებლად პოზიტიური განწყობა. კარგი, რომ რა გააკეთოს აქ პირველ პოზიციამ, რომ ეს სურპრიზი მოიზიდოთ. 7-იანი პენტაკლი. აქ უბრალოდ დაელოდოს, ხო? არაფერი რაღაც განსაკუთრებული, გარდა იმისა, რაც თქვი, აქ უფრო მეტად განწყობები და ქმედებები საკუთარ თავზე, საკუთარ თავთან დაკავშირებით, მაგალითად უფრო მეტად საკუთარ ინტუიციაზე მოსმენა, რა გესიამოვნებათ, რა გაგახარებთ, ხო? აი ასეთ რაღაცებზე ყურის დაგდება, რომ საკუთარი სურვილები არ დარჩეს უგულველყოფილი, ხო? ეს შემდგომ მოგიტანთ იმას, რომ უფრო მეტად გახალისდებით, აივსებით, პოზიტიური განწყობას მოიტანს, რაც განაპირობებს იმას, რომ ის ყველაფერი, რაც თქვენს ირგვლივ იქნება, არ გამოტოვებთ ამას, ხო? ამ შესაძლებლობებს არ გამოტოვებთ, იმიტომ რომ გახარებული იქნებით, ავსებულები და პოზიტიურები. და აქ რა ქმედებაც არის საჭირო, უბრალოდ დაელოდეთ, იმედი იქონიეთ და შემდეგ არ უარყოთ. შემოთავაზება იქნება, ეს წერილი იქნება, ეს სიტუაცია იქნება, ხო? არ გაუფასუნოთ, რომ ეს სურპრიზი არა, ან ეს სულაც არაფერს არ ნიშნავს, ხო? აი, ამ მუდზე იქნებით, ამ რაღაც ხასიათს აყლებით. აი, აქ არის ამის დიდი ფოკუსი პირველ პოზიციისთვის და ზოგადად რჩევა პირველ პოზიციას აქ. თავისუფლება. Gifts of freedom. Break away from your attachment. საჩუქრად თქვენი არის თავისუფლება, ასე რომ ძველი მიჯაჭვულობები ან რაღაცის მიმართ, ან ვიღაცის მიმართ თუ გქონდათ ეს ყველაფერი დროა რომ გადააგდოთ, დაივიწყოთ და გაუშვათ, იმიტომ რომ თავისუფლება მოდის და შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ასე რომ შეეგებეთ ამასთან იყავით თავისუფალი. პირველ რიგში ეს იწყება თქვენს შინაგან სამყაროდან, ხო, რაც გაწუხებდათ, რაზეც ასე რომ თქვათ, ჩაციკლულები იყავით, გაუშვით.
და დატკბით თავისუფლებით. წარმატებებს უსურვებ აქ პირველ პოზიციას, ულოცავ ყველას ჯობ ახალ წელს, ბედნიერებას გისურვებთ და იყოს ასე, თუ ღებულობთ ამ ინფორმაციას და მოგწონთ, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და დააკომენტარეთ. ვისაც ჯერ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, რას ელოდებით, გამოიწერეთ. ვისაც ასევე სურვილი აქვს, რომ უფრო მეტად სიხლისეული გაშლები გავაკეთოთ, გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიებზე. ჩაწერა ხდება წინასწარ. მადლობა პირველ პოზიციას, ჩვენ კი გადავიდეთ მეორე პოზიციასთან. დღეს მაგიდა არ მაქვს და სავარჯიშო ნოხზე მაქვს გაშლა. ცოტა ესე სპონტანურად გადავწყვიტე. ოკეი, აბა მეორე პოზიცია. მივესალმებით მეორე პოზიციას. ნახოთ. აბა რომელი დასტექნება წამყვანი მეორე პოზიციასთან. თქვენი საუბრობთ მეორე პოზიციასთან. თუ თქვენ. ნახოთ. თქვენ? თუ თქვენ არა. აქ ეს იქნება წამყვანი. ოკეი. ეს აქ. აბა ვნახოთ, ესე იგი ის სასიხარულო სიურპრიზი, რაც ზუსტად მოხდება მეორე პოზიციის ცხოვრებაში ამ ახლა მომდევნო 10 დღის განმავლობაში და გადმოვივარდაგდი. აბა ვნახოთ, რაც ზუსტად მოხდება ამ 10 დღის განმავლობაში მეორე პოზიციის ცხოვრებაში, ხო? აბა ვნახოთ. თვითონ ეს სასიხარულო სიურპრიზი გვაჩვენებს. მესმის, რომ სიურპრიზია და ახლა ზუსტად არავინ თვალწინ არ დაგვიტევს, მაგრამ მე ნაკლებად რას ეხება ეს? რა უნდა იცოდეს ამ სასიხარულო სიურპრიზთან დაკავშირებით მეორე პოზიციამ და როგორ მოიზიდოს მეორე პოზიციამ ეს სასიხარულო სიურპრიზი. თვითონ სიურპრიზი. აქ ძალიან სულიერი სიურპრიზია, რაღაც spiritual სიურპრიზია აქ, რაღაც საერთოდ ახალი, მაგრამ აქ მინდა ვთქვა, რომ იქნება სიახლე და რაღაცის დანგრევა, რაც იყოს თქვენთვის გაურკვეველი, რასაც მოქონდა სევდა. ეს შეიძლება იყოს ვიღაცასთან დაკავშირებით ან რაღაცასთან დაკავშირებით, მაგრამ სიურპრიზი მდგომარეობს იმაში, რომ ეს უცაბედად მოხდება. რაღაცნაირად უცაბედად, რომ თქვენს გონებაში ყველაფერი განათდება და უცებ მიხვდებით, რომ ეს ასეა, მაგრამ ამას სიტყვებით ვერ ვხვწერ, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად არამატერიალური სიურპრიზია აქ, მეგობრებო. აქ არ არის რაღაც მილიარდის მოგება, აქ არის აბსოლუტურად სულიერი მომენტი, სულიერებაზე აქცენტი და თქვენს პიროვნულ ზრდაზე და განვითარებას უკავშირდება ეს სიურპრიზი. ასევე შესაძლოა მოიცოდეს ვინმესთან ურთიერთობას, ხო? და ბუნებრივ სიტუაციასაც. ეს სიურპრიზი არის ჯერ უცაბედი, მოულოდნელი, რა თქმა უნდა, ყველა სიურპრიზი მოულოდნელი, მაგრამ ეს განსაკუთრებით და ისეთი სიურპრიზია, რაც დაგეხმარებათ, რომ აქამდე თუ იყო რაღაც გაურკვევლობა და турბულენტური მოვლენები, რომ ეს ყველაფერი დაალაგოთ, დაამშვიდოთ. რაღაც ცუნამი რო არის და მერე რო ყველაფერი დამშვიდდება, ყველაფერს რო ნათელი მოეფინება. რაღაცა ასეთი სიურპრიზი არის აქ. ძალიან საოცარი სიურპრიზია. ძალიან. აქ აღარ დავსვამ მე შეკითხოს, იმიტომ რომ აქ მაქვს ეს შეკითხვა. ასე რომ რას ეხება ეს სიურპრიზი? შანსებს კარგი. ნახოთ, თასების მეფე. თასების მეფე ეს არის რაღაც სიტუაცია. თუ ვინმე ვინმე, თასების მეფე. ეს არის მეორე პოზიციის ცხოვრებაში ვინმე. კი, რაღაცა იდიოტი. ოკეი, კარგი. ვიკითხოთ, ეს თასების მეფე, უმეტესობისთვის რაღაც ეს მამაკაცია, ქალბატონია. მამაკაცი. უმეტესობისთვის ეს არის მამაკაცი. სასიყვარულო სფეროდან თუ არა. ისეთ სიტუაცია, რომ თითქოს სასიყვარულოდან, მაგრამ არა მხოლოდ. ხო, არა მხოლოდ სასიყვარულო სფეროდან, ესე იგი, ეს მოვლენა ეხება ვიღაცა მამაკაცს. კი ბატონო, ვიღაცა მამაკაც, ვის ან მეორე პოზიცია მოკვეთა, ან გული ატკინა ამ პიროვნებამ მეორე პოზიციას თავის ქმედებებით და ხო, ამ სიტუაციას ეხება ეს სიურპრიზი, ვიღაცასთან დაკავშირებით არის ეს სიურპრიზი, ხო? ოკეი, ვიღაცასთან დაკავშირებით. ვიღაცასთან დაკავშირებით.
და ამ ვიღაცასთან დაკავშირებით აქ არის ეს სიტუაცია რა ხელახლა თუ რა ხელახლა რაღაც აქ რაშია სიურპრიზი რომ გაირკვევა სიტუაცია ამ პიროვნებასთან კი ამ პიროვნებასთან გაირკვევა სიტუაცია დაალაგდება ხო ნუ დაალაგდება ახლა იმ გაგებით რომ ისე დაალაგდება რომ თქვენ იგრძნობთ სიმშვიდეს უფრო მეტად რაღაც ლაღად იქნებით არ იქნებით დაძაბული და თუ ახლა აი ამ პიროვნებასთან არის რაღაც турბულენტური სიტუაცია მაშინ ამის რაღაც დაალაგება ხო აი ამას ეხება ეს სიურპრიზი და ზოგადად ეხება ეს სიურპრიზი ამ პიროვნებასთან რაღაც ახალ შანსს ახალ საწყის ახალ სიტუაციას აქ არის იმაზე რომ ამ პიროვნებიდან რაღაც შანსი ხო რაღაც ახალს სიახლეს შეიძლება ან თქვენ აირჩიოთ ეს პიროვნება ამ პიროვნებამ აგირჩიოთ ან ზოგადად ამ პიროვნებამ და თქვენ აირჩიოთ რაღაც ახალი ეტაპი ხო აი რაღაცა ასეთია აქ არის ასეთი სიტუაცია ხო ესე იგი აქ უფრო მეტად ეს სასიყვარულო სფეროზეა თუ კიდე რაღაც სხვა სასიყვარულო სფეროზეა ეს მაინც უკავშირდება თქვენს ემოციურ ეს სიტუაცია უკავშირდება თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას და კი პირადი ურთიერთობები არის აქ არ არის რაღაცა სხვა თემატიკა ვერ გვსვაფ ამას და კარტებიც არ აჩვენებენ რამე ისეც მატერიალურ მაგალითად ფულს ან რამეს ხო როგორც უკვე ვთქვი კარგი რა უნდა იცოდეს მეორე პოზიციამ ამ სიურპრიზთან დაკავშირებით რომ საერთოდ განახლდება სიტუაცია ხო რომ საერთოდ განახლდება სიტუაცია ამ პიროვნებასთან რომ არ ჩაეჭიდოთ ამ სიმძიმეს რაც ამ პიროვნებასთან უკვე გქონდათ და უნდა გავუშვათ ის ისტორია რაც ამ პიროვნებასთან ერთად უკვე შესაძლოა ხანგრძლივად ან რაღაც დიდი დროა რაც ამ პიროვნებასთან ერთად გადიხართ ამ რაღაც გზას ხო ან ამ ურთიერთობაში ხართ ამ პიროვნებასთან ერთად დიდი ხანია რაც აი დროა რომ გავუშვათ ეს სიტუაცია ესე იგი აქ უნდა გავუშვას ეს აუცილებლად ნუ ეჭიდებით ამ რაღაცას ხო ნუ ებრძოლებით ამ სიტუაციას არამედ მოდუნდით ნუ ებრძოლებით საკუთარ ემოციებს ნუ ებრძოლებით ამ სიტუაციას არამედ აქ უფრო როგორი სიტუაცია იცით მიყევით დინებას და ნუ შეგაშინებთ თქვენ ეს რომ საერთოდ ეს ადამიანი მიდის ან ამ ადამიანთან ურთიერთობა სრულდება აი ეს მომენტი ნუ შეგაშინებთ ამ თქვენ იმიტომ რომ აქ არის ძალიან დიდი პერსპექტივა ჩამალული და ძალიან დიდი თქვენი პიროვნული ზრდა და ამ პიროვნებასთან არის აქ განვითარება სიტუაციის თუ არა ნუ აქ არის რა თქმა უნდა პერსპექტივა განვითარების მაგრამ აქ უფრო იმის პერსპექტივაა რომ რაღაც მიიღოთ ეს სიტუაცია ამ პიროვნებასთან და გავუშვათ მაგრამ აქ როგორც აქამდე ვახსენე აქ ძალიან ძლიერი პიროვნული ზრდა არის ზუსტად ეს რაც ახლა გაშინებთ გაშფოთებთ რაც აი არ ვიცი ძალიან შიშს იწვევს თქვენში აი ამის გადალახვა აქ კიდევ ერთხელ ძალიან ღრმა შინაგანი პროცესებია სიურპრიზად ხო რა დონემდეც არ უნდა გვინდოდეს ახლა მილიონის მოგება აქ უფრო მეტად სიღრმისეულ სიურპრიზია საუბარი რაც დადებითი იქნება თქვენთვის რაც გაგახარებთ ხო და ეს უკავშირდება კონკრეტულ პიროვნებასთან ამ ძველი დაძველებული სიტუაციის ფორმატის ურთიერთობის რაც გინდათ ის უწოდეთ დასრულებას და გაშვებას და ეს არ უნდა შეგეშინდეთ აქ ხო ვიღაცასთან შესაძლოა იყოს განვითარება ამ ადამიანთან ხო ჩვენ არ ვიცით იმიტომ რომ ეს ძალიან საჯარო ხე ზოგადია და ვერ ვიტყვით ახლა ერთი პასუხი ვერ იქნება აქ ყველასთვის ხო ბუნებრივია ამიტომ აღარც ჩავეძიები აქ როგორ მოიზიდოთ ეს სასიხარულო სიურპრიზი თქვენს ცხოვრებაში როგორ მოიზიდოთ გურუმი გალი როგორ მოიზიდოთ მოусმინოთ თქვენს ინტუიციას გაცივდეთ რა თქმა უნდა მოусმინოთ თქვენს ინტუიციას თქვენს თავს და არ იჩქაროთ ხო ქურუმი ქალი არსად არ ჩქარობს ის ზის და თვალს ადევნებს სიტუაციას და ის ხედავს იმას რასაც ხვები ვერ ხედავენ ის გრძნობს იმ დონემდე სიღრმისეულად იმ დონემდე ღრმად სიტუაციას ხო რასაც ხვებს არ აქვთ ამის უნარი ხო რომ ასე ღრმად იგრძნონ შეიგრძნონ და მოусმინონ თავის ინტუიციას და შინაგან ხმას აი აქ თქვენ ამ სიტუაციაზე ზეგავლენა შეგიძლიათ ისე რომ თქვენთვის გააცნობიეროთ რისი გეშინიათ რა ხდება თქვენში შინაგანად რა ხდება თქვენში არ წარმოიდგინოთ რაღაც აქტიური მოძრაობები ამ კონკრეტული პიროვნებასთან დაკავშირებით ხო უფრო შვიდად
რაღაც ზედმეტი ფართხალის გარეშე მოусმინოთ თქვენს ინტუიციას, თქვენს თავს და გაახილოთ თვალები მაგალითად რომ ობიექტურად დაინახოთ ეს სიტუაცია, ეს ვითარება რაც არის აქ და უფრო მეტად ფოკუსირდეთ საკუთარ ინტუიციაზე, საკუთარ თავზე და საკუთარ განცდებზე. აი ეს არის აქ, რომ შუქი მოფინოთ იმ პროცესებს, რაც მიმდინარეობს თქვენში და ამ მაპიროვნების მიმართ როგორი ემოციები, როგორი აზრები და საერთოდ აი ამ ყველაფერს მოფინოთ ნათელი, ხო? იმიტომ რომ ბუნებრივია, როდესაც არც სასიამოვნო სიტუაცია ხდება ვინმესთან დაკავშირებით, ჩვენ ამას ვარიდებთ თავს. მერე ვიმართლებთ თავს. ასე რომ აი ამას არ გაექცეთ, გაექცევით, მოусმინეთ თქვენ თავს, მოусმინეთ ამ სიტუაციას, ღრმად ჩახედეთ. თქვენში ღრმად ჩაიხედეთ სიტუაციას, ადევნეთ თვალი და რაც მთავარია, არ იჩქაროთ, არ აყვეთ აქ რაღაც უნებათა ღელვებს, აბსოლუტურად ობიექტურად, ცივი გონებით, მაგრამ ინტუიციის მოსმენით. და რჩევა აქ მეორე პოზიციას. Deal with unexpected. ელოდეთ იმას, რასაც არ ელოდებით. ასე შემიძლია დავხსნით ეს, რომ დაუმეგობრდით მოულოდნელობებს, ასე რომ ვთქვათ, ხო? Treat them unforeseen as divine offering. ხო, აი ეს მოულოდნელი სიტუაციები, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ამას ზემოძალობით განაპირობებენ, ხო? საჭიროა რომ მოხდეს ეს ასე მოულოდნელად. ამიტომ რა მოულოდნელი სიტუაციაც არ უნდა იყოს აქ, იცოდეთ, რომ ეს არის სამყაროს მიერ თქვენთვის საჩუქარი, ხო? და ჩვენ გაშლას ვაკეთებთ სასიხარულოზე, ასე რომ აქ არ გიგონოთ, რომ ეს იქნება რაღაც კატასტროფა, არამედ ეს იქნება სასიხარულო საჩუქარი თქვენთვის სამყაროდან, რომელიც იქნება აბსოლუტურად მოულოდნელი, ძალიან მოულოდნელი და შეეხება თქვენს პიროვნულ ზრდას და ვიღაც კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობას. ასე რომ წარმატებებს უსურვებ აქ მეორე პოზიციას, არ შეგეშინდეთ დარწმუნებული ყველაფერს ჩვენივრად გართმევთ თავს, აქ ეს იქნება თქვენთვის შანსი სიტუაცია. ასე რომ წარმატებები გილოცავთ შობა ახალ წელს ყველას. თუ ღებულობთ ამ ინფორმაციას და ეთანხმებით, დასვით ლაიქი და აუცილებლად დაწერეთ კომენტარი. ასევე, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ უფრო სიღრმისეულად განვიხილოთ თქვენი სიტუაცია, გელოდებით ჩემთან ინდივიდუალურ ტარო სესიაზე და ჯერ კიდევ თუ არ გაქვს გამწერილი ჩემი არხი, ნურაფერს ნოელოდები გამოიწერე, იმიტომ რომ წინ ბევრი საინტერესო ამბები გვაქვს. მადლობა მეორე პოზიციას. ჩვენ კი გადავინაცვლეთ ბოლო მესამე პოზიციისკენ. მესამე პოზიცია. მესამე პოზიციას და ვნახოთ რომელი დასტა გამოვიყენო. მესამე პოზიცია გაგვეცა. მესამე პოზიცია აქტიურია, ძალიან არ ჩერდება ადგილას. რომელი დასტა გამოვიყენო თქვენ? ორივე. აქ ორივე არის მზად. ორივე შეგვიძლია გამოვიყენოთ. კარგი, დავიწყოთ მესამე პოზიციაბა. მესამე პოზიციის სასიხარულო სურპრიზი, რასაც უმზადებს მას სამყაროც უეჭველი ზუსტად მოხდება მის ცხოვრებაში ამ 10 დღის განმავლობაში. გვაჩვენეთ ეს სურპრიზი. რას ეხება ეს სასიხარულო სურპრიზი? ოკეი, იყოს ასე. რას ეხება? რა უნდა იცოდეს ამ სურპრიზთან დაკავშირებით მესამე პოზიციამ და როგორ მოიზიდოს ხო ეს სურპრიზი? ბუნებრივია გაშლა აქტუალურია იმ დღიდან და დროდან, როდესაც ჩართავთ და მოისმენთ. სურპრიზი. რაღაც არჩევანი, რაღაც იდეა, არჩევანი უეცრად, როდესაც უეცრად შეიძლება არა, მაგრამ რაღაც გადაწყვეტილება. აქ არის სურპრიზი რა, შემოთავაზება თუ გადაწყვეტილება. უფრო გადაჭრა მოგვარება სიტუაციის. აი უფრო ეს არის აქ სურპრიზი. რაღაცის გადაჭრა, რაღაცის მოგვარება. ისეთი რაღაცის, რასაც თქვენ ელოდებოდით და ელოდებოდით, რომ აი რაღაცა მოხდება და ყველაფერი მოგვარდება. ან სიტუაცია მოგვარდება, ან მე ვიპოვე გამოსავალს, ან მე ვინმე დამეხმარება, ხო? ხლების რაინდი, აქაც ხლების რაინდია, სხვაშორის პირველ პოზიციასთანაც ეს იყო ვინმე თუ რამე. ვინმე, აქაც ვინმე პირველ პოზიციის მსგავსად სხვათა შორის. აქ ვინმესთან გარკვევა სიტუაციის, სხვათა შორის, ხო? თუ ან ამ ვინმედან რაღაც
ამ ვინმედან რაღაც ინფორმაციის მოწოდება. ესე იგი, აქ სიურპრიზი არის ვინმედან რაღაც ინფორმაცია, რაც ძალიან გაგახარებთ. ასე შეგვიძლია აქ ვთქვათ ეს. კარგი, რას ეხება? თქვენ ოცნებებს, იმას, რასაც დატრობდით, ის რაც გინდოდათ, იმას, რასაც გეგმავდით, აქ რაღაც ოცნებებს ეხებოდა, კი, ისეთ ოცნებებს, რასაც, დიდი ხანია, ან ხანგრძლივად რაღაც შესქეროდით, ან ელოდებოდით, ან არ ვიცი, მანიფესტაციასაც შესაძლოა აკეთებდათ ვიღაცეები, ხო? ეს ეხება, ესე იგი, მესამე პოზიციის ოცნებას. ან მისთვის საოცნებო, ხო, იმას, რაც ძალიან გინდოდათ. იმას, რასაც ნატრობდით და ის, რაც გინდოდათ. და ამის შემოთავაზება, თუ ამის მიღება. აქ ოცნების ასრულებაც შესაძლოა იყოს, კი. მიღება, თქვენი სასურველი ოცნების, ან იმის მიღწევა, რასაც გეგმავდით და ოცნებოდით. აი ასე შეგვიძლია აქ ინტერპრეტირება ამისი. ოკეი, მაშინ მაღალი არკანით ვნახოთ, რომელ სფეროს მოიცავს აქ უფრო ეს სასიხარულო სიურპრიზის სასიყვარულოს, ჯანმრთელობა, მენტალური, ფიზიკური, კარიერა, სამსახური, ფინანსები თუ ყველა ერთად. სასიყვარულო, ჯანმრთელობა, კარიერა, სამსახური, ფინანსები, ყველა ერთად. არა, ესე იგი, სამსახური კარიერას მოიცავს კი. ეს სიურპრიზი სამსახურ კარიერას იხება და მოიცავს, აქ რაღაც გარკვევა იქნება. ასევე სასიყვარულო თემასთანაც არის აქ კავშირში, მეგობრებო, მინდა ვთქვა. და ფინანსებთანაც იქნება. ფინანსებზე არკანი არ ამოვიდა, მაგრამ ამოვიდა იგივე კარტი, რაც გვაქვს თვითონ რასაც ეხება, ასე რომ ეს დამთხოვა არის. ოკეი, რა უნდა იცოდეს მესამე პოზიციამ ამ სიურპრიზთან დაკავშირებით? რომ ამ სიურპრიზს შემოსთავაზებს მას პენტაკლების მეფე? ამ სიურპრიზს შემოგთავაზებთ ვიღაცა მამაკაცი. ხო, ვიღაცა ისეთი მამაკაცი, ეს მამაკაცი ვიღაცა სასიყვარულო სფეროდანაა თუ უბრალოდ რაღაც სხვა სასიყვარულო სფეროდანაა? სხვა, არ არის აუცილებელი, რომ მანდამაინც სასიყვარულო სფეროდან იყოს, არამედ რომ ამ სიურპრიზს, ესე იგი, მიიღებს მამაკაციდან, ხო? ვიღაცა მამაკაცი აქ თავაზობთ რაღაცას, შესაძლებლობებს, არ ვიცი, ისეთ რაღაცას, რაც თქვენ ძალიან დაგეხმარებათ, რაც შესაძლოა გინდოდათ, არ ვიცი, სპონსორი, ნებისმიერი რაღაცა, ხო, აქ შეიძლება იყოს. ხოთ შორს სპონსორობასაც ძალიან გავს ეს სიტუაცია, რომ რაღაცამ შეიძლება დაგასპონსოროთ, რომ გააკეთოთ ის, რასაც გეგმავდით ან გინდოდათ და ვერ აკეთებდით, ხო? და ყურადღებით იყავით, აუცილებლად გამოიჩენეთ წინდა ხედულობა და ბრძნულად შეხედეთ ამ სიტუაციას, ხო? არ ყოფთ დახმარებას, არამედ გამოიფრიკეთ თვალები, როგორც იტყვიან. ძალიან შეშედარებ, მაგრამ მომევიდა ახლა აზრად, ამიტომ უბრალოდ ვამბობ, ხო? ანუ გაახილეთ თვალები, რა თქმა უნდა, ბუკვალურად თვალებს არ გულისხმობ და შეხედეთ რეალურ შესაძლებლობას და წინდა ხედულად ბრძნულად მიყევით სიტუაციას, ხო? ჭკვიანურად, ასე რომ ვთქვათ, ცფიერულად არა, ჭკვიანურად. და ეს უნდა იცოდეთ და აქ, რა გააკეთოს მესამე პოზიციამ, რომ მოიზიდოს ეს. ცხრიანი პენტაკლები. იყავით დარწმუნებული საკუთარ თავში, ასე ფარშევანგივით გამოეწყოთ ლამაზად, მიხედეთ თქვენს თავს, თქვენს იმიჯს, თქვენს თვითშეფასებას, აიმაღლეთ თქვენი თვითშეფასება, გამოეწყოთ, შეხედეთ როგორი ლამაზი ხართ, როგორი წარმატებული ხართ, რომ ყველაფერი შეგიძლიათ და აქ იქნება ვიღაცა, ვინც ასე იტყვის, რომ ეს არის ყველაზე რაღაცნაირი, თუ სპონსორია, კაიდია და უნდა რაღაც ჩავდო მე ამ იდეაში ფული, იმიტომ რომ ეს მას დაეხმარება, ან რაღაც შემოთავაზება, ხო არ ვიცი, ბუნებრივია, ბევრი რამე შეიძლება იყოს აქ, მაგრამ თქვენგან აუცილებელია რწმენა საკუთარ თავში და უბრალოდ იყავით ასეთი ლამაზები, არ იღელვოთ და მზად იყავით, რომ ინიციატივა აიღოთ თქვენ ხელში და იმოქმედოთ ისე, როგორც თქვენ ამას იმსახურებთ. აქ აუცილებელია საკუთარ ძალებში რწმენა. კარგი, და რჩევა აქ მესამე პოზიციაც, ხო? ზოგადად რჩევა მესამე პოზიციასთან დაკავშირებით. Simple pressure, მარტივი სიამოვნებები, look for beauty that is all around you. შეხედე იმ სილამაზეებს, რაც არის შენს ირგვლივ და ისიამოვნე ამ სილამაზეებით, ხო? იმიტომ რომ ზუსტად ამ პატარ-პატარა დეტალებში არის დიდი რაღაც, ხო?
დიდი ესეთი მთლიანი ნახატი შედგება პატარ-პატარა დეტალებიდან, ამიტომ ვიცი ამოვნოთ იმ პატარა სასიხარულო ამბებით, ისტორიებით თუ ნივთებით, რაც არის ჩვენს ირგვლივ, რასაც სამყარო გვჩუქნის, ადამიანების სახით, სიტუაციების სახით, ხო, თუნდაც ნივთების სახით. ამიტომ ისი ამოვნეთ თქვენ ხართ ამის ღირსი მიეცით თქვენს თავს ამის უფლება, ისი ამოვნეთ, ილამაზეთ, იბედნიერეთ და იყავით საკუთარ თავშთა ძალებში დარწმუნებული შანსი და სიურპრიზი მოდის თქვენთან. ასე რომ წარმატებებს ვუსურვებ ყველას, მესამე პოზიციასაც აუცილებლად გამოგივათ ყველაფერი. თუ ღებულობთ ამ ინფორმაციას, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და დააკომენტარეთ. ასევე თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ. წარმატებები ყველას და ჩემი ძაღლით მეთანხმება, ყველაფერს ბედნიერს გისურვებთ.